მოიწი მუცელი შეწია. უკან გადაიწია ხელები აწესებით. Ну давайте. Корпуси წინ მუცელი უკან. Რამდენიმე დღეა ეს მითითება ჟურნალისტების ახალ არაოფიციალურ სასწავლო პროგრამაში შევიდა. ყველაფერი კი იმის ბრალია, რომ მათ ახალი საზრუნავი გაუჩნდათ. გადაღებებს შორის ზოგმა სამბა უნდა ისეკოს და ზოგმა ცვალსი. Велодит, რა თქმა უნდა, რომ ამას კარგი გამოხმაურება ექნებოდა, მაგრამ აი ესეთ გამოხმაურებას ნამდვილად არა, იმიტომ რომ ჟურნალისტები არიან ძალიან მონდომებულები. ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ფანტასტიკურად გამოძდით ყველაფერს. ძალიან იოლა ტიპისები ყველაფერს. Да, ახო მომავალში ალბათ თქვენ იხილავთ ამათ შესრულებით არაჩვეულებრივ ცეკვას. მონდომებულ ჟურნალისტ ქალბატონებს პარტნიორებად პროფესიონალი მოცეკვავე მამაკაცები შეურჩიეს. პირველად ყველაზე მკაცრი პარტნიორი შეხვდა. ცეკვის გაკვეთილის დროს ნელი აგირბას ლევანი წყლის დალევის საშუალებასაც კი არაძლევს. გაგვიმართლა, რომ ორივეს გამარჯვება გვინდა ძალიან. ეს ამ რიცხანეა წყლის დასალევა და სარმიშოს. გამარჯვება სხვა ჟურნალისტებსაც სურთ. სპორტული ცეკვების ეროვნული საბჭოს მიერ მოწყობილ კონკურსში სულ 5 არქის 11 ჟურნალისტი მონაწილეობს. ტელემედიის თასი აპრილში პირველად თამაშდება. ამიტომ ლათინურ რითმებზე ფეხით აყოლას ყველა თავისებურად ცდილობს. ტელევიზიაში მითხრეს, რომ შენ მიიღე მონაწილეობა, იმიტომ რომ აი ცეკვა იცი, ნუ ცეკვა იცი, მაგრამ ეს არის სავსებით განსხვავებული. საკმაოდ რთული. ნუ შემირჩიეს, რომ ვალსი ვიცეკვა. რამდენიმე კვირაში შევისწავლეთ სამბასაც, ვალსსაც და საერთოდ სხვა ლათინოამერიკულ და სამეჯლისო ცეკვებს და ისევე წარვადგენ ჩვენ ტელევიზიას. ტელემედიის თასის გათამაშება სპორტულ და სამეჯლისო ცეკვებში 4 აპრილს გაიმართება. საპრიზო ადგილების გარდა აცეკვებულ ჟურნალისტებს სხვადასხვა ნომინაციებში დააჯილდოვებენ. ხოლოს კი საცოკაო ასპარეზი პროფესიონალი მოცეკვავეების შოუ პროგრამას დაეთმობა.